გამარჯობა, ეს არის Lowlex Solicitors და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თუ რა ხდება მაშინ, როცა კომპანიის ნაწილს ფლობ, მაგრამ გადაწყვეტილებებს შენ ზურგს უკან იღებენ. ეს იმაზე ხშირად ხდება, ვიდრე გგონიათ. დირექტორები მცირე აქციონერებს იგნორირებას უკეთებენ, აჩერებენ, დივიდენდებს გაცემას ან აქტივებს მათი თანხმობების გარეშე ასწავლებენ. თუ ეს სიტუაცია გეცნობათ, ინგლისური სამართალი გაძლევთ ძლიერ იარაღს. უსამართლო ზიანის შესახებ სარჩელს, ეს არის unfair prejudice petition. ეს მექანიზმი შექმნილია იმ აქციონერებისათვის, რომლებსაც შეუძლიათ დაამტკიცონ, რომ კომპანია იმართება ისე, როგორც მათ აინტერესებთ. მენეჯმენტიდან გაგდება ყოველგვარი მიზეზის გარეშე, მოგების გადაქაჩვა სხვებზე, გაბრილი ხელფასების დანიშვნით, ასევე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება ჩუმად ან წესდების დარღვევით. სასამართლოს შეუძლია მიიღოს მკაცრი ზომები. დავალდებულოს მხარე გამოისყიდოს მისი წილი სამართლიანად, შეცვალოს კომპანიის მენეჯმენტი ან გამოსცეს აკრძალვის ბრძანება ზიანის შესაჩერებლად. მაგრამ დაიმახსოვრეთ, რომ მთავარი ეს მექანიზმი მუშაობს მხოლოდ მაშინ, თუ სწრაფად იმოქმედებთ და მტკიცებულებებს დროულად შეაგროვებთ. დაგვიანება ასუსტებს თქვენს პოზიციას. ასე რომ, თუ გრძნობთ, რომ საკუთარი ბიზნესიდან გდევნიან, დაიწყებთ წუწუნს. შეაფასეთ თქვენი უფლებები.